კათარჟიში დღეს წლის ბებიას და ბაბუას დაასახელებენ ღონისძიებაში მონაწილეობას 27 ადამიანის სხვადასხვა სათნოების სახლიდან და მოხუცებულთა თავშესაფრიდან იღებს. გვერდება ჩვენი კორესპონდენტი ნუცა აბაშიძე. ნუცა, გისმენთ. ღონისძიებისთვის მზადება უკვე დაიწყო. კათარზიში თანამშრომლები უკვე ბოლო ტექნიკურ დეტალებს აგვარებენ. დღეს 27 ადამიანი შეეჯიბრება ერთმანეთს ცეკვაში და სიმღერაში. ისინი სხვადასხვა რეგიონებიდან არიან ჩამოსულები. ჩემს გვერდით არის კონკურსის ერთ-ერთი მონაწილე ქალბატონი ელენე, რომელიც სპეციალურად ამ დღისთვის თელავიდან ჩამოვიდა. ქალბატონო ელენე, როგორ წარსდგებით დღეს ჟიურის წინაშე თქვენ? როგორც თელავის წარმომადგენელი მინდა დავესწრო ამ ღონისძიებას და ვასახელო ჩემი კახეთი. თქვენ იმღერებთ თუ იცეკვებთ? არა, ცეკვა არ შემიძლია, მაგრამ ძალიან ლამაზად ვიმღერებ. ვიმღერებ სიმღერას ფიროსმანზე, რომელიც თელავილმა პოეტმა დაწერა ქალბატონმა ცისანამ და მუსიკა მე გავუკეთე და ვიმღერებ ძალიან ლამაზად. ხომ არ ნერვიულობთ? ნერვიულობა ძალიან მაღელვებს ვღელავ კი. კონკურსი 3 საათზე დაიწყება და მონაწილეებს ჟიური შეაფასებს. ჟიურის წევრებს შორის არიან ფოტოხელოვანი ირმა შარიქაძე და დუეტი ჯორჯიას წარმომადგენლები რატი დურგლიშვილი და მაკა ზამბახიძე. გამარჯვებულ ბებიას და ბაბუას სპონსორები სხვადასხვა პრიზებით დააჯილდოვებენ. ჩვენ გვერდებოდა ჟურნალისტი ნუცა აბაშიძე. მადლობა, ნუცა.